Batumi საზღვრები კიდევ ერთხელ გაფართოვდა და 6500 ჰექტარი შეადგენდა. Საგრებულოს წევრებმა შესაბამის გადაწყვეტილებას კენჭი დღევანდელ ხდომაზე უყარეს. Ცვლილების თანახმად ბათუმის ადმინისტრაციულ საზღვრებში მოექცება დასახლებული პუნქტები ჩაქვში, ქვედა სამების, ურეხის, მნათობის და ფერიის დასახლებებს შორის არსებული ტერიტორია. Ასევე სოფელ ინჯალოს, თოდოგაურის, შავლიძეების, მახვილაურის მეურნეობის ნაწილი და სოფელ მახოს ხიდამდე მდინარე მეჯინისყლის სამხრეთ ტერიტორია. Სანაპირო ზოლზე ეს საზღვარი გონიო კარიათის დასახლებულ პუნქტებს შორის გაივლის. Ბათუმის მასშტაბების გაზრდა, როგორც უმრავლესობის წევრებმა განმარტეს, ქალაქის განვითარების პერსპექტივამ განაპირობა. Ტურისტული და ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელთა განხორციელება ახლად შემოერთებულ ტერიტორიებზე იგეგმება, ტურისტულ ქალაქს უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვის საშუალებას მისცემს. Პროცედურის თანახმად, ცვლილებებთან დაკავშირებით მთავრობა შუამდგომლობით მიმართავს პარლამენტს, რის შემდეგაც დაიწყება ახლად შემოერთებული ტერიტორიების ადმინისტრაციული დაყოფა და ქუჩების ნუმერაცია. ქალაქს ემატება ნათობი, მთანათობი, ფერიის, ურეხის, ასე ვთქვათ, შორის არსებული ტერიტორიები, ასევე თოდოგავრის, შავლიძეების ტერიტორიების გარკვეული ნაწილი, თვითონ დაბახელვა მეჯინისყლის, მდინარე მეჯინისყლის სამხრეთით არსებული დაბახელვა ჩავლის ტერიტორია, შემდეგ საზღვარი გადის მახოსიდან და აქედან ჩაუყვება ბათუმის ადმინისტრაციულ საზღვარს. შეკეთების მომტანი უნდა იყოს იქ მაცხოვრებელი ადამიანებისათვის, ეგ არის ერთი და ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ მინიმუმ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს დღევანდელი მდგომარეობაზე უარეს მდგომარეობაში ბუნებრივად უნდა ჩავარდნენ, რომ დაიყვნენ ბევრად უკეთეში. ამასთან ერთად ეგ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თვითონ ზოგადად ჩვენი ქალაქის განვითარებისთვისაც, იმიტომ რომ ბევრად უფრო მარტივია ბათუმის მაგალითზე ინვესტიციების მოზრდა, თუმცა საწარმო პოტენციალის განვითარებისთვის, ვიდრე თქვათ იგივე ხელვაჩაურის ან ქობულეთის მუნიციპალიტეტებისათვის.